სამ ნაწილად იშლება, ვთქვა, დევნილების მიმართულებას და სოციალურ დახმარებებს ჯანდაცვის სამინისტრო გადაიბარებს, მიგრაციას შინაგან საქმეთა სამინისტრო, ხოლო განსახლების საკითხებს ინფრასტრუქტურის სამინისტრო დაარეგულირებს. როგორ ფიქრობთ, ეს მოსახლეობას გაუადვილებს თუ არა იმ სერვისების მიწოდებას, რომელიც არსებობდა აქამდე? ერთ-ერთ მიზეზად სახელდება ის, რომ უფრო სერიოზული იქნება მთავრობის მიდგომა და მოსახლეობა უფრო ეფექტურად მიიღებს იმ სერვისებს, რომელზეც სახელმწიფო ხარჯავს კონკრეტულ თანხებს. არსებითად ეს არ ცვლის მე მიდგომას, იმიტომ რომ ახლა დავუშვათ ამ სოციალურ სუბარის უწყება სამ ნაწილად თუ გადანაწილდება, ძალიან ძნელი ემის თქმა ეს, რამდენად ეფექტიანი იქნება და რამდენად ჯობია იმას, ვიდრე დავუშვათ ერთხელში რომ იყოს კონცენტრირებული. სერვისების და მომსახურების მიწოდება, რასაც საერთო სამინისტრო აკეთებს, ამის შესრულება შესაძლებელია ყოველთვის მარტივად და დაბალი ბიუჯეტით და ასე ვთქვათ მოქნილი და პროფესიონალი კადრებით. თუ ყველაფერი ისე დარჩა, როგორც ახლა აცხადებენ, არავისური მე არ შეეხებიან და თავისი პარტიული მეგობრებით გააავს ეს სამინისტროები, თვითმმართველობის ორგანოები, უამრავი სახელმწიფო ორგანიზაცია შეიქმნა, 250-მდე სახელმწიფო ორგანიზაცია შეიქმნა და ყოველთვე არ გადის, რომ პარლამენტში არ შემოვიდეს ახალი კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს ახალი უწყების შექმნას. თუ ეს ტენდენცია გაგრძელდა და ის გაფუჭებული საქმე, რაც იყო წლების განმავლობაში, უამრავი ორგანიზაცია არის დაფუძნებული, ესენი თუ არ გაუქვთ, თამაში არავით არის აზრი არ აქვს. ზოგადად რომ ვთქვა 14 სამინისტრო უარესია ვიდრე 11. თუ მარტივი არითმეტიკით მიუდგებით და საერთოდ რომელ სამინისტროს, რომელიც შეუერთდება, არსებითად არაფერი არ იცვლება, არც კეთდება და არც ფუჭდება. მთავარი აქ არის ორი პრინციპი: იქნება თუ არა მართვა უფრო მოქნილი და უფრო ოპერატიული, და მეორე შემცირდება თუ არა სახელმწიფო ბიუროკრატიაზე გასაწევი. ყველა ამბობთ ბატონ რომან, რომ არაფერი არ შეიცვლება და ამბობთ ასევე, რომ იქნება თუ არა მართვა უფრო მოქნილი. რატომ ფიქრობთ, რომ რატომ გაქვთ პესიმისტური მოლოდინი? შეიცვლება, ჩვენ დაველოდოთ. პესიმისტური მოლოდინი არის იმ განცხადებიდან, რაც ახლა ჩვენ დავინახეთ, არის ძალიან პოპულისტური ასე თქვა განცხადებები. არცეთ ადამიანს არ შევეხებით, ასე ამბობენ, არავის არ შევამციებ, ძალიან კარგია, რომ აი ამ არჩევნებია და ასე თუ ხალხის გულის მოგება უნდა, მაგრამ ადამიანებს არ შევეხებით, რაც ამბობენ. თვითონ მოიყვანეს ეს ადამიანები და ამ ბოლო წლების განმავლობაში რამდენიმე ათეულათასობით გაიზარდა სახელმწიფო მოხელეების რიცხვი და საქართველო არის ერთ-ერთი პირველი მსოფლიოში ბიუროკრატიით, იმიტომ რომ ფაქტობრივად თუ ჩვენ ნახავთ და დასაქმების სტატისტიკას, ყველა მუშაობს სახელმწიფო სისტემაში და ყველა მიმართულებით მოხდა ამ ხელისუფლების დროს ზდა ბიუროკრატიისა. და ბიუროკრატია როცა იზრდება, იზრდება მისი მომსახურე, ასე ვთქვათ, სიკეთეები, მანქანები, საწვავი, მევლინებები. როდესაც ერთი ადამიანის გასაკეთებელ საქმეს აკეთებს ხუთი ადამიანი, შენობები, ნაგებობები და ასე შემდეგ, გამოთავისუფლდება რომელიმე შენობა ამ შეწყმის შემდეგ. ან სად არის ეს? სად არის 120 მილიონი ლარის დაზოგვის წყარო? თუ ჩვენ დავინახავთ ახლა ბიუჯეტში ამას, მაშინ ვიტყვით, რომ ყოჩახ კარგი ორგანიზაცია გააკეთეთ. მაგრამ იმ განცხადებები და იმ წარსული გამოცდილებით, რაც ჩვენ მივიღეთ აი ამ წინარე ორგანიზაციის შედეგად, უფრო მეტი ასე ვთქვათ სკეპტიციზმის ეჭვი გვაქვს, ვიდრე რაღაც დადებითი მოლოდინისა. უფრო მგონია, რომ ეს გადაჯგუფებები სამთავრობო რეორგანიზაცია ხდებოდა სამ მინისტრების გაშვების ასე ვთქვათ მიზნით. ამ ხელისუფლებას არა ასე ვთქვათ ნდობის ვოტუმი, ამ ხელისუფლებას არა გადაწყვეტლების მიღების შესაძლებლობა. გადაწყვეტლებას იღებს ერთი ადამიანი, რაღაც ძალთა ბალანსსაც უყურებენ, ვიღაც არაცხენინონ და ეხლა ალბათ როგორც ეხლა ვატყობ, ეს გამსხვილებები არის მინისტრების უმტკივნელოდ გაშვებისათვის მოგონილი. კულტურის მინისტრი ეტყვიან დიდი ბოდიში, კარგი ბიჭი ხარ, მაგრამ მაგერ განათლების სამინისტროს შეუერთდით და ამ მოადგილე წადიან წადისახლში. უფრო მარტივია სოზარ სუბართან დაკავშირებით ეთქვანა შეიძლება ამის არ არსებობს, სამად გაიყო და მოადგილედაც კი ვერ შესთავაზებენ, იმიტომ რომ რომელიც ამ ასე ვთქვათ მართულებით აირჩიოს, ამასაც ვერ ეთქვიან და ნაკლებად ნაწყენი წაბა ვიღაცა იუსტიციის სამინისტროში, არ ვიცით ახლა ორი სამინისტრო უერთდება და რომელი დარჩება ამ ორი მინისტრიდან. ასე რომ როგორც ვატყობთ, ეს არის მინისტრების უმტკივნეულოდ მოხსნისათვის გაწეული ასე ვთქვათ შრომა. თუ კი ისე ვამბობ, არ იქნება 120 მილიონით თუ რამდენიმე ათეული მილიონით ბიუროკრატიული ან სხვა ხარჯების შემცირების გეგმა.
მადლობა, სწორედ ამ კითხვით გადავალთ უკვე საიდან მოხდება თანხების დაზოგვა საპარლამენტო უმრავლესობის წევრთან, ბატონ დავით მათიკაშვილთან, რომელიც იქნება ჩვენი სტუმარი, თუმცა მანამდე მოვისმინოთ სოზარ სუბარის განცხადება თავრობის ხდომის დასრულების შემდეგ.